ახალი დღის, ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგეთრო, გაიგე მთავარი. ეს არის დღის არხი. Radio Imaze. თოთხმეტი საათი 21 წუთი გახლავთ რადიო იმედის დღის არქის ფორმატში განმარგდოთ მუშაობას და როგორც უკვე დაგპირდით, ახლა ვეცდებით გავიგოთ უფრო მეტი ინფორმაცია იმ საქმიანობის შესახებ, რომელიც ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში სოფლის მეურნეობის კუთხით ხორციელდება ქვეყანაში. სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში აგრობარათების გაცემა დაიწყო. სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორის მოადგილე ბატონი გიორგი ჯიბლაძე მოგვიყვება ვიზ და საათ შეუძლია ბარათის სარგებლობა. ბატონო გიორგი, გესმით ჩვენი ხმა? გამარჯობა, მადლობა, რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში. ბატონ გიორგი, თუ შეგიძლიათ განუმარტოთ მოხალაქეებს, პირველ რიგში რეგისტრაცია სჭირდებათ თუ არა და როგორ უნდა მოახერხონ ბარათების აღება, აგრობარათის აღება? მოგახსენებ, პაპირების სამხრივ როცა მაისიდან დაიწყო ორი პროგრამა, ერთი ეხება აგრობარათების დარეგებას, რომელიც ქვეყნის თავში გულისხმობს თითოეულ რეგისტრირებული მიწის ნაკვეთზე ეთნიკური გადაანგარიშებით 200 ლარის სუბსიდირებას ფერმერებს. პროგრამის ბენეფიციარები არიან ყველა ის პირი, ვისაც საკუთრებაში რეგისტრირებულ საკუთრებაში საჯარო რეგისტრაციის სააგენტოში უკუცირდებათ ნორმითელი 25-დან 10 წამდე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი. ეს არ ეხება სათავსაძლოს კატეგორიის მიწის ნაკვეთებს. ესეთი პირები შეიძლება რომ მიიღოს სუბსიდია, როგორც უკვე მოგახსენეთ, ერთ-ერთი გადაანგარიშებით 200 ლარის პროპორციით. მათ ბარათებით მოურიგდებათ ლიბერტი ბანკის მეშვეობით, დაურიგდებათ ლიბერტი ბანკის ფერმერის ბარათი ეწოდებული, სადაც მათ დაერიცხებით აღნიშნული თანხა და აღნიშნული ბარათების გამოყენება და მათ დაერიცხებით თანხის გამოყენება შესაძლებელი იქნება მხოლოდ მხოლოდ სპეციალიზებულ მაღაზიებში საქონლის შესაძენად. ეს საქონელი არის ის საქონელი, რომელიც აუცილებელი არის, რომ ფერმერმა აწარმოოს სასოფლო-სამეურნეო საქმიანობა და აგროტექნიკური მომსახურების, მექანიზაციის მომსახურების მიღებაც ექნება შესაძლებელი ფერმერებს, ამ კატეგორიის ფერმერებს. კერძოდ სოფლის მეურნეობის ლოგისტიკისა და სერვისების კომპანიის მიერ, ყოფილი შეფესა მექანიზატორის მიერ, ისინი მიღებენ, შეძლებენ ამ მომსახურების მიღებას. 1 ჰექტარზე ქვის სამუშაოების გადაანგარიშებით 150 ლარი. სხვაგან ამ ბარათებს ვერ გამოიყენებენ, ფულს ვერ გაანაგდებენ და მხოლოდ ბიზნობრივად შეძლებენ სასოფლო-სამეურნეო საქმიანობით დაკავებული პირები ამ ბარათების გამოყენებას. ბარათების დარიგება ხორციელდება ლიბერტი ბანკის ფილიალებში, თუმცა სანამ ბარათს აიღებს ფერმერი, საჭირო რომ თავის თავი გადაამოწმოს ლიბერტი ბანკის ვებგვერდზე ესმის MyLiberty.gr, სადაც პირადი ნომერზე დაბადების თარიღის შეყვანის გზით იგი მიიღებს ინფორმაციას მასზე განსაზღვრული სუბსიდიის მოცულობის შესახებ და თუ როდის შეძლებს იგი მისდევს ბარათის აღებას. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია 200 000-ზე მეტი პირი ისარგებლებს ამ პროგრამით და არ მოხდეს მასიურად თავშეყრა ერთ სივრცეში, რათა გასაგები იყოს ვირუსის გავრცელების რისკი. შესაბამისად ეტაპობრივად ყველა დაკმაყოფილება, რა თქმა უნდა, უბრალოდ არ არის თუ გადაუდებელი აუცილებლობა არ არის, ყველას მოუწოდებ, რომ ერთად მივა ლიბერტი ბანკის ფილიალებში, გასაგებია. ბატონ გიორგი, თუ არ ვწდები ადრეც ყოფილა დაახლოებით აი ამ შინაარსის ბარათების გაცემა და ვისაც სამბარათით უსარგებლია და მას შემდეგ ასე ვთქვათ თავისი საფერმერო საქმიანობა არ შეუძლია, მას შეუძლია აქვს ვთქვათ საშუალება რომ ჩათვალოს ამ ბაზაში არის და პირდაპირ რომ მივიდეს ლიბერტი ბანკში და უკვე ბარათის მიღებაზე გააკეთოს განაცხადი? თუ გადამოწმება ის აუცილებელი მექანიზმია წინასწარ სამ ბანკში მივლენ, მაინც რჩება ყველა ფერმერისთვის. პირები არის განსაზღვრული, ესე იგი განსაზღვრული გამოფაჭების თარიღიდან, ეს არის 13 მარტი მიმდინარე წლის. რეგისტრირებულ საკუთრებაში უნდა ქონოდა საჯარო რეესტრში დარეგისტრირებული სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი, როგორც მოგახსენეთ, 0.5 და 10 ჰექტარის შეჭრა. შესაძლებელი არის ამ პერიოდის განმავლობაში ეს მონაცემები შეცვლილიყო, ამიტომ ბაზა ახალი არის, სია ახალი არის, ამ თარიღით არის დაზუსტებული
და მხოლოდ ამ პირებს ექნება შესაძლებლობა, ვინცაც უფრებაში ესეთი ტიპის მიწის ნაკვეთებს ფლობენ, მათ ექნება შესაძლებლობა მიიღონ ბარათები და მათვე დაერიცხონ სუბსიდია. ამავდროულად თუ პირები არიან, ვისაც დაურეგისტრირებული მიწის ნაკვეთების განხორციელების სასოფლო სამეურნეო საქმიანობას, მათაც ეძლევა შესაძლებლობა დაარეგისტრირონ ამ მიწის ნაკვეთების აგრომეტეოლოგიურ სააგენტოში და ანალოგიური პროპორციით შეძლებენ ისინი სუბსიდიის მიღებას. რეგისტრირების ვადა არის მიმდინარე წლის 31 დეკემბერი და თუ ამ პერიოდში მოახდენენ მიწის რეგისტრირებას, ისინიც ესევე შეძლებენ სუბსიდიის პირობების სარგებლობას. ბარათებზე დარიცხული ფულების გამოყენების ვადა არის 2021 წლის 20 მაისი, ანუ ერთწლიანი პროექტია. და ახლა უკვე ბარათს როგორც კი მიიღებს ვთქვათ ფერმერი, მას ბარათის აღების დღიდან შეუძლია მისი გამოყენება სურვილისამებრ, ხო? იმ დანიშნულების. დიახ, როდესაც ჯერდება, მაშინ შეიძლება მას გამოყენება მიმართოს იმ სპეციალიზებულ მაღაზიებს, რომელიც ყველგან არის, და ეს პუბლიკოთ ემატება ეს ახალი მაღაზიები. მაღაზიების კრიტერიუმი არის, რომ მთავრობის 2018 წლის 13 დეკემბრის 95-ე დადგენილებით პირობების თანახმად მას უნდა კონდეს მიჭებული მუდმივი აღიარება სასაცილებლო სააგენტოს მიერ და იგი უნდა ვაჭრობდეს ისეთ პროდუქტებს, რომელიც არის საჭირო სასოფლო სამეურნეო საქმიანობის განსახორციელებლად და პური და ანუ ცნების მე სასოფლო პროდუქტი ან სხვა ტიპის პროდუქტი ეს მაღაზიებში არ იყიდება, ამიტომ არის საჭირო კონკრეტულად იმ მაღაზიებში მიმართონ, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესობრივად იქნება შესაძლებელი ამ სახების გამოყენება და სხვა ბიზნესობრივად ვერ გამოიყენებენ ამ სუბსიდიის მოცულობას ფერმერები. განსაგებია და ბატონ გიორგი, ერთი დამატებითი კითხვა, თუ გაქვთ ამაზე მონაცემები და შეძლებთ პასუხის გაცემას, ეს რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის არის უნიშნელოვანესი მექანიზმი, მაგრამ გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რაც შექმნა COVID-19-მა, ხო არ იგეგმება რაიმე დამატებითი და ასეთივე ეფექტიანი მექანიზმების ამოქმედება უახლოეს პერიოდში იმისთვის, რომ სოფლის მეურნეობის საქმიანობაში ჩართული ადამიანებისთვის კიდე უფრო დამატებითი ელემენტები? კომპლექსური ცვლილებები განხორციელდა არსებულ პროექტებში, რომელსაც სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო ახორციელებს, და ახალი პროექტებიც დაიწყო. მათ შორის მეორე პროექტი არის, რომელიც ესევე დაპირების 20 მაისიდან დაიწყო. ეს არის აგროდიზელის საწყობზე ფერმერებისთვის ერთპროგრამდე ფასდაკების მიღების შესაძლებლობა ბრენდულ გასამართ ავტოსადგურებზე. ავტოსადგურზე კონკრეტულად ეს არის სოკრატე პროგრამა ჯორჯიას ბრენდად გამართი სადგური, სადაც ისინი შეძლებენ ერთპროგრამდე ფასდაკება მიიღონ. იქ რა უნდა წარადგინონ, რომ იყონ ეს დაფასდაკება? ჩესნების შემთხვევაში ფერმერებს, რომელსაც ესევე რეგისტრირებულ საკუთრებაში აქვს სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი 0.25 ჰექტრიდან და ზევით, შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ ბარათები, ფასდაკების ბარათები, საკვების ფასდაკების ბარათები ჩვენი სააგენტოს რეგიონალ ოფისებში, ესევე იუსტიციის სახლებში და 27 მაისიდან ესევე ლიბერტი ბანკის ფილიალებში, რათა ამ ბარათების მიღების შემთხვევაში ისინი შეძლებენ მივიდნენ სოკარის გასამართ სადგურებზე და ფასდაკები შეიძინონ, მნიშვნელოვანი ფასდაკები, რაც ძალიან კარგი არის, შეიძინონ დიზელის ტიპის საწვავი. ამ შემთხვევაში 1 ჰექტარზე გადაანგარიშებით ფასდაკება განსაზღვრული არის 150 ლიტრ საწვავზე და ერთი ბენეფიცია, როგორც მოგახსენებთ, უკვე 0.25 ჰექტრიდან შეუძლია ისარგებლოთ მიიღოს ეს ფასდაკების ბარათები და ეს ბენეფიციარზე არაუმეტეს 15000 ლიტრი საწვავი არის გათვალისწინებული. ესეც მიმდინარე წლის განმავლობაში, ეს პროგრამას მიმდინარე წლის განმავლობაში განხორციელდება. მაგრამ აქაც იგივე მოწოდება არის, რადგან თავიდან იქნება აცილებული მასობრივი თავშეყრის ადგილებზე ბევრი ხალხი კონცენტრაცია, ამიტომ მიზანშეწონილი არის, რომ ეტაპობრივად მიმართონ ფერმერებმა ამ ბარათები, ყოველთვის გამიზნული არის, განკუთვნილი არის და ის ბარათები ასად არ დაიკარგება და ამიტომ მოწოდება არის, რომ ეტაპობრივად მიმართონ ფერმერებმა იმ ობიექტებს, სადაც ისაიდანაც ეს ბარათები დაიცემა და რათა თავიდან აცილებული იყოს ვირუსის გავრცელების რისკი. ბარათების დარიცხული ფასდაკების გამოყენება შესაძლებელი არის 1 ივლისამდე 50 ლიტრის მოცულობის საწოლზე, 1 ივლისიდან სექტემბრამდე უკვე 300 ლიტრის მოცულობის საწოლზე, ხოლო სექტემბრის შემდეგ უკვე ნებისმიერ მოცულობის საწოლზე, რაც მას ფასდაკება ეკუთვნის. გასაგებია. ბატონ გიორგი, დიდი მადლობა ამ მომწურავი ინფორმაციის მოწოდებისთვის. არაფერს, დამატებას უსურვებ.
დიდი მადლობა ბატონ გიორგი ჯიბლაძე სოფლისა და სოფლის განვითარების აგენტოს დირექტორის მოადგილე გვერდთობოდა პირდაპირ ეთერში და განგვიმარტა როგორ შეიძლება მივიღოთ აგრობარათები და ასევე ის ფასდაკლების ბარათი რომელიც დიზელის ფასდაკლების შეძენის საშუალებას მისცემს ფერმერებს აღნიშნავ კიდევ ერთხელ როგორც ბატონმა გიორგიმ განმარტა თუ აქვს ფერმერს რეგისტრირებულ საკუთრებაში მთელი 25-დან 10 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი მან უნდა გადაამოწმოს ეს თქვა თავისი მონაცემი პირველ რიგში ბაზაში და შემდეგ უკვე უნდა მიმართოს ბანკს და იქ იქნება იმის საშუალება რომ უკვე შეძლებს დარიცხული ქულებით სასოფლო სამეურნეო საქონლის შეძენა განახორციელოს იმ ბარათით რასაც მიიღებს მოქალაქე ლიბერტი ბანკში და სპეციალიზებული მაღაზიები იქნება ის სივრცე სადაც შეძლებენ ამ თანხის ათვისებას ასევე საინტერესო დეტალი გახლავთ ის რომ თუ ძანდებით ფერმერი და გაქვთ 10 ჰექტრამდე მიწის საკუთრება მაგრამ არ არის ეს ფართობი რეგისტრირებული შესაბამისად თქვენ ვერ მიიღებთ მსგავს აგრობარათს თუმცა როგორც ბატონი გიორგი განმარტავს თუ კი თქვენ 31 დეკემბრამდე მოახდენთ მიწის რეგისტრაციას გაქვთ საშუალება რომ ჩაერთოთ აგრობარათების გაცემის AM სისტემაში და თქვენს დაგერიცხებათ შესაბამისი ქულები და გამოიყენებთ ამას სოფლის მეურნეობის საქმიანობის განხორციელებისთვის ეს ის ინფორმაცია რაც შეგვეძლო რომ დამატებით და ამომწურავად მოგვეწოდებინა თქვენთვის დღეს დაწყებული აგრობარათების გაცემის სტრუქტურას და მიმართებაში ახალი დღის ახალი რიტმი დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები 12 საათიდან 17 საათამდე მოიგდრო გაიგე მთავარი ეს არის დღის აღი რადიო იმეზე